მოგესალმები მეგობარო. დღეს წელიწადის დროებზე ვისაუბრებთ. წელიწადში ოთხი დრო გვაქვს, რომლებსაც სეზონებიც ეწოდება. ესენია: ზამთარი, გაზაფხული, ზაფხული და შემოდგომა. დავახასიათოთ თითოეული მათგანი. ზამთრის თვეებია: დეკემბერი, იანვარი, თებერვალი. ზამთარში ცივა, თოვს. ზამთარშია ბავშვების საყვარელი დღესასწაული ახალი წელი. გაზაფხულის თვეებია მარტი, აპრილი და მაისი. გაზაფხულზე ბუნება იღვიძებს, თბილა, იშლება ყვავილები. თბილი ქვეყნებიდან ბრუნდებიან ფრინველები. წელიწადის შემდეგი დროა ზაფხული. მისი თვეებია: ივნისი, ივლისი და აგვისტო. ზაფხულში ძალიან ცხელა, მზე კაშკაშებს. ჩვენი საყვარელი არდადეგებიც ზაფხულშია. შემდეგ დგება ოქროსფერი შემოდგომა. შემოდგომის თვეებია სექტემბერი, ოქტომბერი და ნოემბერი. შემოდგომაზე ხეებს ფოთლები უყვითლდება, იწყება მოსავლის აღება. რთველი და ჩურჩხელების ავლება ყველას ძალიან უხარია. შემოდგომაზე ცივა, ხშირად წვიმს. ფოთლები ცვივა და მალე ისევ ზამთარი მოვა. კიდევ ერთხელ გავიხსენოთ და კარგად დავიმახსოვროთ წელიწადის დროები და თვეები.